ხშირად ტოლვილს გვეძახიან, ნამდვილად არა ვართ ტოლვილები, ჩვენ ქვეყანაში ვართ დევნილები, იზოლებით წამოსული ხალხი. უსამშობლო, ტრაგიკული ბედის ადამიანები. აფხაზეთი კი ჩვენი დაკარგული სამშობლო. აფხაზეთის დაკარგვის შემდეგ ჩემი ოჯახი პირადად ვინმეს თუ აინტერესებს, ბოლო დღემდე სოხუმი დაცემული იყო, ბოლო დღემდე არ გამოსულა, საქვეყან არ დაუტოვებია, მაგრამ ჩემი ინვალიდი შვილის პატრონი იზოლებული ვიყავი, წამოსულიყავი. რაღაც გადმოცემა არ შეიძლება ისეთი გაჭირვებით გადმოვიყანე ჩემი ინვალიდი შვილი. ჩამოვედი დედა საქართველოში, რა თქმა უნდა. და ვინმეს გაუხარდება თუ არ გაუხარდება, არ ვიცი ვისი ბრალია, მთავრობის ბრალია თუ პიროვნებების, დედა საქართველო დედინაცვლად მოგვევლინა, დედინაცვლად. 21 წლის განმავლობაში ვიწვალე წამების მეტი არაფერი გვინახავს, შიმშილი, სიცივე, უბინაობა, უსახსრობა რა არ გადავიტანეთ. მეუღლე ომში დავკარგე და ისეთ მდგომარეობამდე მივსულ ვარ, რომ მეუღლის ბედი მომნატრებია. ტოლვილთა და განსახლების მინისტრის თავოსნობით, რა თქმა უნდა, მოგვენვილა ხსნელად. თავზე ჭერი, დღეს თავზე ჭერი რო გვაქვს, ნამდვილად მათი დამსახურება. არავისი ადვოკატად არ გამოვდგები, არავის არ ვეხმარები ამ იმითი და არავის არ ვაქებ. ნამდვილად პატრონად მოგვევლინა და ყველაზე კარგი, რაც არასდროს არ ღირსებია დევნილს, ისაა, რომ დღეს ჩვენ ჭერქვეშ ვცხოვრობთ, ჩვენი სახლი გვაქვს. ხშირად გვეკითხებიან, წახვალთო? წახვალთო, წავალთ იმ შემთხვევაში, დაუბრუნდებით იმ შემთხვევაში, როგორც წინათ ვთქვი, დაუბრუნდებით აფხაზეთში ჩვენ დევნილები იმ შემთხვევაში, როცა დედა საქართველო დაიბრუნებს აფხაზეთს.